შემთხვევაში თუ საქართველო დაარღვევს საქართველოს კონსტიტუციას ხელისუფლება დაარღვევს საქართველოს კონსტიტუციას და ჩვენ ამის ნიშნებს ახლავე აი პირველ რამდენიმე დღეში უკვე ვიხილავ იმ შემთხვევაში საქართველოს ხალხს ყველა უფლება აქვს უთხრას ხელისუფლებას რომ ის არის არალეგიტიმური მე მინდა განაცხადოთ ყველა იმ ძვირფას ადამიანთან რომელმაც მონაწილეობა მიიღო დღევანდელი დღის ორგანიზებაში შემუშავებული მანიფესტი და მიმართვა ყველას თითოეულ ქვეყანას ყველა აქტორს ვინც კი ვისაც კი საქართველოსთვის გული უძღებს ჩვენ წაგიკითხავთ ამ მანიფესტს რომელიც მოიცავს შემდგომი მოქმედების გეგმას მაგრამ ხაო ყველას ყველა ორგანიზაციას საერთოდ ყველას ვინც ამ დღის ორგანიზებაში მონაწილეობა მიიღო ხაო დამოგზანდეთ სენაზე ბრავო ამოდი ლაშა შენს ზუკა ლექსო სალომე ზუკა დაჯე ამი მადლობ მეგობრებო დაჯა დრო დიდი ხნის წინ გაკეთებული ჩვენი ისტორიული არქევანი ერთად დავიცვა რამდენიმე თაობაში ერთება უდიდესი პასუხისგებლობა კიდევ ერთხელ დაიმკვიდროს თავისი სახელმწიფო და მისი მომავალი და თუ თაობიდან თაობამდე ისევ და ისევ ხალხი იმჯავს სიცოცხლეს და არა უგირს დასასრულს მომავალს და არა გაქრობას თავისუფლებას და არა მონობას ქვეყნის და მისი ხალხის გზა გრძელდება და ასეთ ხალხს გადაჩენება არ უწევია არ შეკრებილი მოქალაქეები ვაცხოვიერებთ რა რომ ტვის წინააღმდეგ ძალა ერთობაშია ვერთიანდებით ევროპული მომავლის იდეით და ვიწყებთ ახალ სახალხო მოძრაობას რომელიც დააბრუნებს ჩვენ სამშობლოს შინ ევროპაში თითოეული მოქალაქე ვინც არ უნდა იყოს ის ხელოვანი სპორტსმენი მეცნიერი ჯარისკაცი პედაგოგი პოლიციელი ინჟინერი თუ საჯარო მოხელე ყველა ვისთვისაც მნიშვნელოვანია თაობა და მიერ განებული მსხვერპლი და მოუკიდებლობისთვის გავერთიანდით ეროვნული მიზნით საქართველო ევროკავშირში ქართველი ხალხი სრულად ვაცნობიერებ და უკვე ევროკავშირი დადასტურებს რომ საქართველოს ევროპულ გზაზე ერთი მთავარი პრობლემა ეყობება ჩვენ ვიცით მისი ფორმა ვიცით მისი სახელი და გვარი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი აქამ გამძიმზე ერთად ყობით შეძლეს ჩვენმა ევროპელმა წინაპრებმა რომ 1918 წლის 26 მაისს გამოეცხადებინათ საქართველოს დამოუკიდებლობა სწორედ აქ ერთად ყობით შეძლეს 1991 წლის 9 აპრილს დააღვაჩინეს საქართველოს დამოუკიდებლობა და დღეს 2022 წლის 20 ივნისს ისევ აღგავართ ერთად და ვდებ პირობას რომ საქართველო ისევ გაიმარჯვებს და გახდება ევროკავშირის წევრი ამ პირობას ვდებ სწორედ იმ დღეს როდესაც ქვეყნის სუვერენიტეტისა და დასავლური კურსის დასაცავად ჩვენ ერთხელ უკვე გადავიტანეთ დიდი ბრძოლა და რომელიც იქცევა დღეს როდესაც ქართველი ხალხი კედლების შენების
ნაცვლად აღმართა სხიდებს, ამაღლდება საკუთარ განცხადებზე და დაიწყებს გადაწყვეტ ბრძოლას, რათა საქართველო ევროპისკენ, ევროპა კი საქართველოსკენ შემოაბრუნოს. 2022 წლის 24 ივნის ევროკავშირის საქართველოსთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას გვამცნობს და ჩვენ ისევ არ შევიკრიბებით. ეს შეხვედრა იქნება არა მხოლოდ იმისთვის, რომ ევროპული მართველობისკენ მიუმართონ ჩვენი სიყვარული, არამედ უწინარეს იმისთვის, რომ ოლიგარქიული მართველობისკენ მიუმართონ ჩვენი რისხვა. ამიტომ 24 ივნის ჩვენ წინაშე წარდგება ახალი მოძრაობა, რომლის სათავეში იდგებით ჩვენ ხალხი. შევქმნა სახალხო მოძრაობის ეროვნული საბჭო თანაბარი ერთხმიანი პარიტეტით, თუმცა სამოქალაქო საზოგადოების ხმათა უმრავლესობით, რომელიც გამოერთიანებს ყველას სამოქალაქო მოძრაობებსა და ჯგუფებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჟურნალისტთა და მედია გააერთიანებებს, პოლიტიკურ პარტიებს, სტუდენტურ, კულტურულ და პროფესიულ კავშირებს. მასში შემავალი ყველა ჯგუფის კონსენსუსის საფუძველზე ახალი სახალხო მოძრაობა წარმოაყენებს მოთხოვნებს ხელისუფლების წინაშე. ჩვენი მოთხოვნების შეუსრულებლობა განაპირობებს მასობრივ დაუმორჩილებლობას, ფეხზე დადგება საქართველოს ყველა რეგიონი და ქალაქი, რათა არაცალადობრივი წინააღმდეგობის წამამ წალეგოს ყველა, ვინ ჩინ ევროპისკენ მიმავალ გზაზე გადაგვებობა. მომავალი თაობები სწორედ იმით გავხშირან, თუ რა გავაკეთეთ, თუ რა გააკეთეთ შენ, როცა ქვეყნის ბედი წრებოდა. მხოლოდ იმ ხალხს დაუკვირდებია თავისუფალი და სამართლიანი ქვეყანა, რომელიც უამრავი განსხვავების და უთანხმოების მიუხედავად ერთიანი ყოფილა იმაში, რომ სწორედ ასეთი ქვეყანა ეკუთვნის დანაკლებს ვერ დაჭერდება. ვიდგეთ ერთად და გადავდგათ ნაბიჯი ევროპისკენ, წინ ევროპისკენ, შინ ევროპისკენ.